Ar fi problem, vine unde ce ai tot, este bucurie partea, e rusca de scotele, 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 e rusca ეს პროცესი პარტიაში მიმდინარეობს, მაგრამ ჩვენ შიდა დემოკრატიული სტრუქტურების შესაბამისად ერთად გადაწყვეტილებს, ამ წუთას ეს სია განკითხებული არ არის და როდესაც იქნება, მე გეტყვით პროცედურას ისე, რომ კომიტეტი ამტკიცებს ამ სიას პირველ, მეორე და ასე შემდეგ საერთოს შემადგენლობას. Ეს გადაწყვეტილება ჯერ ეროვნულ კომიტეტს პარტიისას არმოურია, ამიტომ ამ წუთას ამაზე პასუხს გაცემ არ შემიძლია. Შესაბამისად ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ეროვნული კომიტეტი იღებს გადაწყვეტილებას, მე ვარ ეროვნული კომიტეტის წევრი და ეს არის კოლეგიური ორგანო და მე ვერ გადავახდები მის ასე ვთქვათ კომპეტენციას. Სავარაუდოდ იქნება კაპიტანი თინახი და შემის სიაში, მაგრამ ისიც გაცხადებულია, რომ ის თანამდებობის დატოვებას არაპირებს ვარშავის სამიტამდე და იღებს მინისტრის სტატუსით ვარშავის მინისტერიალზე მონაწილეობას. Მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ კი პრეზიდენტი და თუ კი წინასაარჩევნო კამპანია დაიწყება მაისიდან და გარკვეული ბუნებრივია მინისტრებს მოუწევთ საკუთარი პოსტების დატოვება, ამ შემთხვევაში მაშინ რასთან გვექნება საქმე, როგორ გავხსნათ? Იმიტომ რომ ოპოზიციის ნაწილი იმასაც ამბობს, რომ ეს კამპანია ზოგადად არჩევნების თარიღთან დაკავშირებით და ეს დაპირისპირება გარკვეულწილად იმიტომ დაიწყო, რომ თქვენ რესპუბლიკურმა პარტიამ დატოვოთ უმრავლესობა. ეს არის ოპოზიციის პოზიცია. ჩვენ რესპუბლიკელები არ ვთვლით, რომ პრემიერ-მინისტრი, მთავრობის კაბინეტი და პრეზიდენტი ერთხმად შეთქმულები არიან რესპუბლიკური პარტიის წინააღმდეგ, რომელს ნამდვილად არ მივიშნეთ ასე, ამიტომ არ ვიცი, ეს მათი მოსაზრებაა, თუმცა ჩვენ არ ვიზიარებთ. ზოგადად ძიან საარჩევნო კამპანიაზე, როგორც იქნება თქვენი აქტიურობა და ასე რომ რა იქნება პრიორიტეტები ჩვენთვის და დიახ, ამასთან დაკავშირებით ეს უკვე საინტერესო შეკითხვა, ჩვენ ნამდვილად გვაქვს ჩვენი ხედვა, ჩვენი პრიორიტეტები არის თავისუფლება, ახალგაზრდები, ევროპული ღირებულებების მქონე ადამიანები და ახალგაზრდები, ევროპული საქართველოს მშენებლობა, რომელიც არის რეალურად თითოეული ამომრჩევლის ღირებულება, რომელიც არის თითოეული ამომრჩევლის სურვილი. Და ამ თვალსაზრისით ჩვენ სწორედ იმ სულისკვეთებით გავაგრძელებთ მუშაობას, რა სულისკვეთებითაც მუშაობთ, იმიტომ რომ თუ კარგად გავიხსენებთ ჩვენი 4-წლიანი მუშაობის გამოცდილებას პარლამენტში, ჩვენ ყოველთვის სწორედ იქ ვიყავით, სადაც იყო საბჭოთა წარსულთან დამშვიდობების პრაქტიკაზე საუბარი, მართვის მეთოდებზე საუბარი, რომელიც წარმოადგენს საბჭოთა ასე ვთქვათ გადმონაშს. Მე ამ თვალსაზრისით ნამდვილად მინდა გამოვიხმაურო სტუდენტების დღევანდელ განცხადებას, სადაც ისინი კიდევ ერთხელ უსვამენ ხალხს იმას, რომ კვლავ ხდება ვთქვათ ეგრეთ წოდებული ეს ODR-ი, რაღაც ძალიან ფართო სახელი გახდა, გაცილებით რომელიც მოიცავს, სწორედ ეს მოიცავს მართვის საბჭოთა სტილს მათი მხრიდან, ასე ვთქვათ, ზეწოლის ფაქტებზე. მე კიდევ ერთხელ, არაერთხელ პარლამენტის ტრიბუნიდან და ახლა ამ შემთხვევაში თქვენი მეშვეობით, კიდევ ერთხელ მოუწოდებ უსაფრთხოების სამსახურის უფროსის მოადგილეს ბატონ ლევან იზორიას, რომელმაც განაცხადა, რომ ინფორმაცია ღია არის იმასთან დაკავშირებით, რამდენმა ადამიანმა დატოვა სამსახური სისტემის რეფორმის შემდეგ, როდესაც ეგრეთ წოდებული ODR-ის ინსტიტუტი გაუქმდა. ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია გამოაქვეყნა საჯაროდ, იმიტომ რომ ჩვენ კიდევ ერთხელ მოითხოვეთ წერილობით ეს ინფორმაცია და არ მოგვაწოდეს. სანამ ინტენსიურად არ დავიწყოთ ესეთ საკითხებზე საუბარ, სანამ ინტენსიურად არ მოვითხოვთ კანონის სრულყოფილად დასვას და პლუს გამჭვირვალედ ამ ყველაფრის განხორციელებას, იქამდე ჩვენ ყოველთვის მოგვიწევს ბრძოლას და მე ვფიქრობ, რომ რესპუბლიკური პარტია ყოველთვის იქნება სწორედ ამ ბრძოლის სათავეებში. ასევე ჩვენ მიგვაჩნია, რომ სასამართლო სისტემის რეფორმა უნდა იყოს ბოლომდე მიყვანილი.
მესამე ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული მესამე ეტაპი, რომელიც პარლამენტში მესამე ეტაპი რეფორმის განხორციელების მესამე ეტაპი, რომელიც პარლამენტში მიმდინარეობს, უკვე მეორე მოსმენით უნდა იქნეს კანონმიერებული, თუმცა ამასთან დაკავშირებით ჩვენ რესპუბლიკელებს ასევე გვაქვს ალტერნატიული წინადადება, იმიტომ რომ ვფიქრობთ, რომ პირველი მოსმენიდან მეორე მოსმენამდე კანონის საგრძნობლად გაუარეს და შეიცვალა მთელი რიგი დებულებები, რასაც ჩვენ არ ვიზიარებთ და ვთვლით, რომ რაღაც გარკვეული მუხლები აუცილებლად უნდა შეიცვალოს და კენჭისყრის წინ ჩვენ გავახმოვანებთ ალტერნატიულ წინადადებას მოსამართლეების დანიშვნის პროცედურებთან დაკავშირებით. არის მთელი რიგი საკითხები, რომლებზეც ჩვენ, რა თქმა უნდა, ვისაუბრებთ, ჩვენ გვექნება ჩვენი ხედვა სახელმწიფოს სამომავლო განვითარებასთან დაკავშირებით, მაგრამ უმთავრესი არის ევროპული ღირებულებები, თავისუფლებაფალი სულისკვეთება და ახალგაზრდები, რომლებიც ისწრაფვიან სწორედ ამ ღირებულებების მოსაპოვებლად. ჩვენი პრიორიტეტი, ნომერ პირველი პრიორიტეტი ამ თვეს არის ის საკონსტიტუციო ცვლილებები, რომელიც წარდგენილია პარლამენტში 81 დეპუტატის ხელმოწერით. ამ კვირაში დაიწყება განხილვა საკონსტიტუციო ცვლილებების. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ პარლამენტის წევრები 114 ადამიანი მხარს დაუჭერს ამ ცვლილებებს და ჩვენ რეალურად შევძლებთ ხანგრძლივ ვადიან პერსპექტივაში მნიშვნელოვანი რეფორმების განხორციელებას კონსტიტუციის დონეზე. აქვე გითხავთ ინტერპარტიული ჯგუფის მოთხოვნასთან დაკავშირებით, ცელდება ინფორმაცია, რომ პრემიერ-მინისტრმა 1%-იან, 2%-იან და დაბალ პროცენტიან პარტიებს მოკლედ 100,000 ლარის ოდენობით შეთავაზა, რომ მოემზადონ წინასაარჩევნო კამპანიაში ჩაერთონ. ანუ ზოგადად მათ მოთხოვნებთან დაკავშირებით და ისინი წუწუნებს ამბობენ იმას, რომ ანუ ეს მოლაპარაკებები დავიდა აი ამ თქვა თანხის გადახდამდე და ზოგადად გარემო საარჩევნო გარემო არ გაუმჯობესდება წინასაარჩევნო გარემო და მათი მოთხოვნების ნაწილი კვლავ არის შეუსრულებელი და ისინი საპროტესტო აქციების გამართვასაც არ გამორიცხავენ. მე არ ვარ ჩართული უშუალოდ ინტერპარტიული ჯგუფის საქმიანობაში და არ ვიცი, რასაც თქვენ მეუბნებთ, ახლა ვერც ამ ინფორმაციას დავადასტურებ და ვერც ვარყოფ, მაგრამ მნიშვნელოვანი არის ის, რომ მათ არ აქვთ ამ წუთის საფუძველი იმასთან დაკავშირებით, რომ დაადანაშაულონ ამ პარლამენტი ხელისუფლება, რადგან მათ წარმოადგენს საკუთარი სხვა ალტერნატივა საკონსტიტუციო ცვლილებების და ჩემი ინფორმაციით მათივე თხოვნით არ ხდება ამ ცვლილებების სასაკუთრად დაჩქარება და განხილვა. მათი თხოვნა იყო ეს. მე ვფიქრობ, რომ კონსტრუქციულ რეჟიმში მიმდინარეობს თანამშრომლობა და თუ პრემიერ-მინისტრმა გარკვეული ტიპის დაფინანსება შესთავაზა, არც ის უნდა იყოს, თქვათ, ასეთი უარყოფითი შეფასების საფუძველი. მაგრამ მე ისევ და ისევ მინდა გითხრათ, რახან აქ ვარ და რესპუბლიკურ პარტიას წარმოადგენ. რესპუბლიკური პარტიის პრიორიტეტი ამ წუთას არის ვიახ ის საკონსტიტუციო ცვლილებები, რომელიც არსებობს დღეს პარლამენტში, რომელიც ითვალისწინებს 2016-2020 წლის რეფორმას. ჩვენ თუ მივიღეთ ეს ცვლილებები, ეს ნამდვილად იქნება წინ გადადგმული ნაბიჯი 4-წლიან პერსპექტივაში. იმიტომ რომ ეს ცვლილებები რეალურად უწყობს მრავალპარტიული პლურალისტური საარჩევნო გარემოს შექმნას ქვეყანაში. ამ სუფრას ამის ნიშანი არ ჩანს ნამდვილად, არავის არ გამოუთქვამს პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ საკონსტიტუციო ცვლილებებიდან შეიძლება ყველაფერს პრინციპში საბოლოო ჯამში კენჭისყრის შედეგები აჩვენებს, მაგრამ ჩვენ ვინმე დონებთ, რომ ის უსკვეთება, რითაც იქნა ეს წარდგენილი ცვლილებები შენარჩუნებული იქნება. თქვენ ჩამოთვალეთ ბაზარის პრიორიტეტები, რაც იქნება თქვენი პარტიის წინასაარჩევნო გეგმებში. სოციალურ სფეროსთან დაკავშირებით გეგმები გაქვთ, ზოგადად მოსახლეობასთან არის განსაკუთრებული და რა შესაძლებელია? ჩვენ ვფიქრობთ, რომ ის სოციალური პროგრამები, რაც არსებობს, საჭიროებს დახვეწას, ამაზე მუშაობს ჩვენი პარტიაში
profesionalebis nazili da chven autsrebot chemotavazobt amastan dakavshirobit khedvas tumtsa chven migvachinia ro saqoltao da jandatsvis programa rats arsebobs da ritats mosakhleoba kmaqopili aseve shenarchunebul unda iknes da gaumjobes tes kizeb informit rogoris aris dges anu qvelasvis saerto patets tavazoben da ar aris tavsat chevchevit im 80 variant adamianebi romtsis es suo zarchinteba Diah, mesmis rasha kitkhosats misom da zustad me varchebdi ro chem Respublikuri partiidan am sakitkhebze im ademenebs elaparakat vins ushualod mushaobs am tematikaze rom chvens archevno programashi es aisaqs. Kider ori kitva varcheba. Na chekhoba Senatshi 25 mazeroma rom gadova adversi partii. Esina tsadebi ro pirdi Stres mudmivi procesia, შესაძლოა ეს ახლა დაემთხვა, ზოგი შემოდის პარტიაში, ზოგი მიდის, ამიტომ ეგეც ჩვეულებრივი პროცესია. ყველა პარტიაში ხდება ალბათ თავზე. Მე ვფიქრობ, რომ სხვადასხვა კლუბებს, სხვადასხვა შედეგებს აჩვენებს. ამ შემთხვევაში თავი უნდა შევიკავო კლუბების სხვადასხვა ორგანიზაციების მიერ დადებული კლუბების შეფასებისაგან. ყველაზე საუკეთესო შეფასება არის არჩევნების შედეგი. ჩვენ მოლოდინი რომელი პარტია გეტყვით, რომ არ აქვს გამარჯვების მოლოდინი? ჩვენ მუდმივად ვატარებთ შიდა პარტიულ კლუბებსაც. Ჩვენ არ გვაქვს ცუდი შედეგები ჩვენი კლუბის დანახვა. მოვადრო და გეტყვით. ნახავთ, რა მე გეტყვით ჩემს აზრს, კლუბების მეთოდოლოგია უნდა იყოს უფრო ნათლად განმარტებული მისი პრეზენტაციის დროს, რომ ესეთი შეკითხვები არ წარმოიშვას. Თავისთავად ის რომ სხვადასხვა შედეგები ეს არნიშნავს რომ რომელიმე კლევითი ორგანიზაცია ან აყალბებს ან ვიღაცის სასარგებლოდ არა უმეტეს შემთხვევაში განსხვავებული მეთოდოლოგია განაპირობებს განსხვავებულ შედეგებს ამიტომაც არის რომ ახლა ვთქვათ აი ამ კლევის შედეგებიდან სანამ ზუსტად მეთოდოლოგია არ ვიცი შეკითხვის დასმა როგორ ხდება და ასე შემდეგ მე ვფიქრობ რომ დასკვნების ზედმეტი დასკვნების გაკეთება არ იქნება სერიოზული არა, ჯერ არ აქვს დასრულებული. Всё, შეიძლება წავიდე? Да. Гмат.